ვინ უნდა იყოს? შემოდი აბა, კარი ღიაა. არ მელოდით? ჰეი სპაიკ, შენ აქ რა ქარმა გადმოგაგდო? შენ ყველაზე კეთილო ბებერო ბულდოგო. <laughs> თქვენ ისევ ერთად ხართ. ვერც ვიფიქრებდი, რომ ამდენი წლის მერეც ერთად გნახავდით. აქვე ვიყავი და შემოგიარეთ, მაგრამ თქვენ მომიყევით როგორ მოხვდით ერთად ამდენი წლის შემდეგ? უჩემოდ ხომ იცი ფუჭია ამის სიცოცხლე სპაიკ. აქვე დავბინავდი კუთხის სახლის სოროში. ვინმემ ხომ უნდა მიხედოს, რომ თავი არ დაიზიანოს თავისი მოფიქრებული ხაფანგებით. მე დაუფასებელი ინოვატორი ვიყავი ყოველთვის და საერთოდ ნაადრევი იყო ჩემი პენსიაზე გაშვება. <laughs> ეგ არ ვიცი, მაგრამ თქვენ უერთმანეთოდ ვერასდროს ძლებდით ფაქტია. მე კი დამაწუხეთ ახალგაზრდობაში ნერვები. ეს ჩაი მშვენიერია მეგობრებო. ამ დღეებშიც კარგ ძვალს გაგისუფლავებ და არ მაწყენინო შემოიარე.